მოგესალმებით, ტია ჯიზე, დიზაინერი ანუკი არიშიძე სოციალურ ქსელში ვრცელ პოსტს აქვეყნებს და გამომწერებს აგნეს მკურნალობის საკუთარ გამოცდილებას, უზიარებს, როგორც ანუკი წერს მას ეს პრობლემა სამი წლის წინ არასწორად ჩატარებული წმენდის შედეგად გაუჩნდა, ახლა კი მისგან სამუდამოდ გათავისუფლდა. Ბევრი წერილი მივიღე როგორ ვუმკურნალე კანს, რომელიც სამი წლის წინ არასწორად ჩატარებული წმენდის შედეგად უეცრად დამემართა, ამავდროულად დაერთო ჰორმონალური ფონიც. 6 თვის განმავლობაში უამრავი ხერხი ვცადე, რომლებიც მრავალმხრივ არის გაზიარებული სოციალურ ქსელში, თუმცა შედეგი არ მქონდა. ყოველდღიურად უარესდებოდა და ელემენტები მკაფიოდ მრავლდებოდა. უკვე ფარხმალი დაყრილი მქონდა. ბავშვთან ჩანიშნული ვიზიტით აღმოჩნდი კლინიკა მარჯანში, სადაც დერმატოლოგმა ჩემი მდგომარეობა სწორედ შეაფასა. დავიწყე კომპლექსური მკურნალობა და ორ კვირაში დავინახე, რომ აკნე აღარ მრავლდებოდა. დარჩენილი ელემენტების ალაგებაც დაიწყო. სწორი მკურნალობით აუცილებლად დაიბრუნებთ კანის პირვანდელ სახეს. არ დანებდეთ, აკნე განაჩენი არ არის. წერს ანუკი არეშიძე სოციალურ ქსელში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.